მოგესალმებით ეთერშია საქმის კურსი დღის მთავარ ბიზნეს და ეკონომიკურ თემებს მე ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი გაგაცნობ. საქართველოდან გერმანიამ ყალბი კოლ ცენტრების მრავალმილიონიანი საქმე გახსნეს. Прокуратураში გამართულ ბრიფინგზე, რომელსაც საქართველოში გერმანიის ელჩი წესწრებოდა, სამართალდამცავებმა განაცხადეს, რომ ერთობლივი ოპერაციის შედეგად გამოვლენილია დანაშაულებრივი ქსელი, რომელიც ევროკავშირის მოქალაქეებს ფინანსურ მახეში აბამდა. Прокуратурის ინფორმაციით, საქართველოში დაკავებულია დანაშაულებრივი ჯგუფის ერთ-ერთი ორგანიზატორი, მისი შემდგომი ექსტრადირების მიზნით. Გამოძიების მერ ამ ეტაპზე მოპოვებული ინფორმაციით, დანაშაულებრივი ჯგუფის საქმიანობა მოიცავს სხვადასხვა ქვეყნებში, მათ შორის საქართველოში, კომპანიების დაფუძნებას და მათ ბაზაზე ეგრეთწოდებული კოლცენტრების მოწყობას. Აღნიშნული კოლცენტრების მეშვეობით ადგილი ჰქონდა ევროკავშირის წევრი ქვეყნების, მათ შორის გერმანიის ფედერალური რესპუბლიკის მოქალაქეების კუთვნილი მილიონობით ევროს თაღლითურად დაუფლებას და შემდგომში მათ გათეთრებას. Როგორც ირკვევა, დანაშაულებრივი ჯგუფის წევრების მიერ ეგრეთწოდებული კოლცენტრის ფუნქციონირებისთვის ასეულობით საფირმო სახელწოდებით შექმნილია ელექტრონული სავაჭრო პლატფორმები, რომლებიც მომხმარებლებისგან თაღლითურად მოპოვებული თანხების განთავსებას უზრუნველყოფდა ფაქტიური საწარმოების საბანკო ანგარიშებზე. Რაც ეხება დღის სხვა თემებს, თბილისი კონფერენციას მასპინძლობს, სადაც საქართველოს საინვესტიციო შესაძლებლობებისა და საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების პროექტებში მონაწილეობის გზებზე მსჯელობენ. ღონისძიებას ჩვენი ანალიტიკოსი გიორგი არონია ესწრებოდა, რომელმაც არაერთ მნიშვნელოვან თემაზე ჩაწერა საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები. მეც თავად მისგან გავიგებთ. გიორგი, მოგესალმებით და გისმენთ. Elena, ჩვენმა საქმიანმა მაყურებელმა კარგად იცის, რომ ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი, რომელსაც უცხოელი ინვესტორები კონკრეტული ქვეყნის საინვესტიციო პოტენციალის შეფასებისას უყურებენ, ეკონომიკური ზრდაა. Ამ პარამეტრით საქართველოში მართლაც კარგი მდგომარეობაა. Წლის ბოლომდე საქართველოს მთავრობა ეკონომიკის ზრდას 8.5%-ით აფასებს. Უფრო დიდ ზრდას პროგნოზირებენ ეროვნული ბანკი და საერთაშორისო სავალუტო ფონდი. Მათ შემთხვევაში ეკონომიკის ზრდის პროგნოზი 9-10%-ია. მიმდინარე წელს 10%-იანი ეკონომიკური ზრდა, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია და არ მგონია ვინმე ელოდა. Თუმცა კითხვა ჩნდება, რამდენად მდგრადი შეიძლება ეს იყოს. Ფიქრობ, საქართველოში მაღალი ეკონომიკური ზრდა გაგრძელდება, თუმცა ზუსტად რიცხვების თქმა რთულია. Რამდენიმე მიზეზია, რაც ეკონომიკურ ზრდას განაპირობებს. Რა თქმა უნდა, ხალხის შემოსვლა, მიგრაცია, თუმცა ასევე არის შუა დერეფანი, რომელიც დღეს უფრო აქტიურია, ვიდრე აქამდე ყოფილა. Ასევე ვაჭრობა. საქართველო ღია ეკონომიკის მქონე ქვეყანაა და მის გარშემო ქვეყნებშიც არის მაღალი ზრდა. Ჩვენ არ ვიცით, რამდენად მდგრადია ეს ეკონომიკური ზრდა, რადგან რთულია იმის თქმა, რა მოხდება ამ წელს. Ჩვენი პროგნოზით მომავალ წელს შესაძლოა იყოს 5%-იანი ზრდა, თუმცა ისიც შესაძლებელია მოულოდნელი რა მოხდეს რეგიონში. ამიტომ რთულია ზუსტი რიცხვის დასახელება. Ეკონომიკურ ზრდას თან დაკავშირებით რამდენიმე დეტალი უნდა გავითვალისწინოთ. Აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ პანდემიითა და რუსეთის მიერ უკრაინაში შეჭრით შექმნილი ექსტრაორდინალური მდგომარეობა, რომელმაც განსხვავებული ეკონომიკური შედეგები გამოიღო. Შევხედოთ, ყველაფერი როგორ შეიცვლება. Ეკონომიკური ზრდა, რომელსაც ახლა ვხედავთ, შთამბეჭდავია. ზრდის დადებით ტრაექტორიაზე საუბრობ საერთაშორისო სავალუტო ფონდი, თუმცა ამ ზრდამ უნდა წარმოაჩინოს მდგრადობა, რაც დიდი გამოწვევაა არა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ ბევრი სხვა რეგიონისთვის, თუმცა ტრაექტორია ნამდვილად კარგია. Რუსეთ-საქართველოს ომით გამოწვეული მიწოდების გლობალური ჯაჭვების ჩამოშლის ფონზე საქართველოს, როგორც ხელსაყრელი გეოგრაფიული მდებარეობის მქონე ქვეყანას, დამატებითი ლოგისტიკური შესაძლებლობები გაუჩნდა. Ამ თემაზე საუბრობენ საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტების წარმომადგენლებიც, რომელთა თქმით, მზარდი მოთხოვნის ფონზე საქართველომ ლოგისტიკა რაც შეიძლება სწრაფად უნდა განავითაროს. Თუმცა, როგორც ექსპერტები ამბობენ, ომით გამოწვეულ მოთხოვნაზე პასუხის გარდა მნიშვნელოვანია როგორც ქვეყნის სტაბილურობის შენარჩუნება, ასევე კადრების განვითარება და ბიუროკრატიის შემცირება. Ლოჯისტიკის მიმართ ინტერესი მზარდია, როგორც საწყობების, ასევე პორტებისა და გზების მიმართულებით. ყველაფერი ეს უკავშირდება შუა დერეფანს, ანუ აზერბაიჯანიდან შემოსულ ტვირთს, რომელიც საქართველოსა და სომხეთის გავლით გადის. საერთო ჯამში კერძო სექტორის წარმომადგენლების მხრიდან ლოგისტიკაში ინვესტორების დიდი ინტერესია. შუა დერეფნის მიმართ მზარდი მოთხოვნის მაქსიმალურად გამოსაყენებლად განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ საქართველომ ლოგისტიკა სწრაფად განავითაროს. ამასთანავე კრიტიკულად მნიშვნელოვანია ქვეყნის ენერგოუსაფრთხოების უზრუნველყოფა და ქვეყნის მასშტაბის განახლებად ენერგიებში ინვესტირება. Არ ვამბობ, რომ ლოჯისტიკის სექტორი საქართველოში ყველაზე მნიშვნელოვანია, თუმცა ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნამდვილად არის. ჩვენი ასოციაციის წევრი კომპანიები, რომლებიც ლოჯისტიკის სექტორში მოღვაწეობენ, ხედავენ იმ დიცვლილებებს, რაც ომით არის გამოწვეული. გულისხმობ რუსეთ-უკრაინის ომს. ამ ყველაფერს ბიზნესზე გავლენა აქვს, ზოგჯერ პოზიტიური, ზოგჯერ კი ნეგატიური.
Შუა კორიდორი მუშაობს და ბევრი ტვირთია ევროპისა და ცენტრალური აზიის მიმართულებით, თუმცა ამას ბიზნეს მოდელს ვერ ვუწოდებთ. Არ ვიცი მსოფლიოში კომპანია, რომელიც საკუთარ ბიზნეს მოდელს ომზე აწყობდეს. Საჭიროა სტაბილურობა, რათა ბიზნესმა იცოდეს, რომ სტაბილური ზრდა ექნება. Თავარი გამოწვევა, რასაც ევროპელი ბიზნესი საქართველოში ხედავს, არის გაცვლითი კურსის მერყეობა და როგორც აღნიშნეს, ბიზნეს სტაბილურობა სჭირდება ბიზნეს მოდელის ასაწყობად. Კვალიფიკაცია არის ასევე ერთ-ერთი პრობლემა და მათ სურთ, რომ შესაბამისი კვალიფიკაცია იყოს საქართველოში. Ამ საკითხზე ვმუშაობთ კიდეც. Კიდევ არის ბიუროკრატია. ბიუროკრატია მართალია ყველა ქვეყანაშია, თუმცა თუ გვინდა ბევრმა ბიზნესმა იმუშაოს საქართველოში, ბიუროკრატია რაც შეიძლება უნდა შემცირდეს. Როგორც ექსპერტები ამბობენ, საქართველოს მდგრადი ეკონომიკური ზრდისთვის რამდენიმე მიმართულება არის მნიშვნელოვანი. Ცხადია მათ შორის ლოგისტიკაც, მაგრამ უცხოელი ინვესტორების წინაშე არსებული პრობლემები მხოლოდ ამით არ შემოიფარგლება, რადგან როგორც ჩანს, ქართული ლარის ვოლატილობა, კადრების დეფიციტი და ბიუროკრატია არანაკლებად მნიშვნელოვანი გამოწვევებია. ელენე? Მადლობა, ეს გიორგი არონია იყო. Დღეს სხვა თემებით განვაგრძობთ გამოშვებას. თბილისის მერია მარკეთილის მეტროს რეაბილიტაციაზე პასუხისმგებელ კომპანია მამისონთან ხელშეკრულება გაწყვიტა. ეს კი ის კომპანია, რომელიც ასევე პასუხისმგებელია მეტრო გოცირიძის სარეაბილიტაციო სამუშაოებზე და რომელსაც თბილისის მერიამ 9,5 მილიონ ლარზე მეტი ჯარიმა დააკისრა. Კომპანიის მეწილემ გასულ კვირას BMG-სთან განაცხადა, რომ ჯარიმა შესაძლოა სასამართლოს გზით გაასაჩივრონ. Მერიის კონტრაქტორი კომპანიის ამ განცხადებას დღეს ვიცემერმა ირაკლი ხმალაძემ უპასუხა. თბილისის მერიაში გაკეთებული განცხადებებით ანუკა ჯოხაძე გვერდდება პირდაპირ ეთერში. ანუკა, მოგესალმებით და გისმენთ. Ელენე, თბილისის ვიცემერი გოცირიძის კონტრაქტორი კომპანიას, რომელიც გაჭიანურებული სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო დაკისრებული 600 ლარიანი ჯარიმის გასაჩივრებას სასამართლოს გზით აპირებს, ირაკლი ხმალაძე ამ განცხადებას პასუხობს. როგორც ხმალაძე ამბობს, ადგილზე სამუშაოების გაჭიანურება კომპანიის გაუმართავი მენეჯმენტის ბრალეულობით მოხდა და ამ შემთხვევაში ის ბიუროკრატიული ბარიერები, რასაც კომპანიის მეწილე BMG-სთან ასახელებს, არაფერ შუაში არ არის. მისი განმარტებით, მიღმა ბიუროკრატიული ბარიერებისა კომპანიას აღნიშნული პროექტის დადგენილ ვადებში შესრულებისას პრობლემები მაინც ჰქონდა. შესაბამისად, ხმალაძის განმარტებით, მეტრო გოცირიძის სარეაბილიტაციო სამუშაოების გაჭიანურება მხოლოდ და მხოლოდ კომპანია მამისონის ბრალეულობით. Ძალიან სამწუხაროა, რომ ამისონი ესეთ განცხადებებს აკეთებს. Პირადად ვარ ჩართული და ძალიან კარგად ვიცი, სად შეუშალა ბიუროკრატია მხელი და სად საკუთარმა დაუდევრობამ და უპასუხისმგებლობამ და მოშლილმა მენეჯმენტის სისტემამ თვითონ კომპანიაში. Კარგია, თუ სასამართლოში შეიტანენ საქმეს, სასამართლო დაადგენს და ჯარიმის ოდენობასაც სასამართლო გამოიყვანს. მაშინაც, როცა არაფერი არ ჭირდებათ ადმინისტრაციული ბიუროკრატიული სისტემებისგან, სამუშაოებს მაღალ ტემპში მაინც ვერ ახორციელებს კომპანია და მე არ მგონია, რომ სასამართლომ რაიმე მათი პრეტენზია გაითვალისწინოს. ჩემთვის მნიშვნელოვანია და ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ დაგვიანდა მეტრო გოცირიძის სამუშაოების შესრულება. კომპანია მამისონთან თბილისის მერიამ ვარკეთილის მეტროს რეაბილიტაციაზე ხელშეკრულებად შეწყვიტა. საუბარია 7 მილიონიან ტენდერზე. როგორც თბილისის მერიაში აცხადებენ, აღნიშნული ხელშეკრულება მამისონთან ჯერ კიდევ გაზაფხულზე გაფორმდა, თუმცა ადგილზე სამუშაოები ამ დრომდე არ დაწყებულა. ამასთან, თბილისის სატრანსპორტო კომპანიის ცნობით, მათ უკვე მიმართეს შესყიდვების სააგენტოს კომპანია მამისონის შავსიაში მოხვედრის მიზნითაც. ამ მიმართულებით კი პროცედურა შემდეგია: შესყიდვების სააგენტომ აღნიშნული გადაწყვეტილება ერთი თვის ვადაში უნდა მიიღოს, ხოლო იმ შემთხვევაში, თუ კომპანია მამისონი შავსიაში აღმოჩნდება, მას ერთი წლის განმავლობაში სახელმწიფო შესყიდვებში მონაწილეობის უფლება შეეზღუდება. ვარკეთილის შემთხვევაში ტენდერი გამოცხადა წლის დასაწყისში, მაშინ როდესაც ეს კომპანია იმყოფებოდა თეთრ სიაში. შესაბამისად, არანაირი სამართლებრივი საფუძველი მერიას, რომ უარი ეთქვა ამ კომპანიის წინადადებაზე, არ ჰქონდა. ვარკეთილთან დაკავშირებით გადაწყვეტილება მიღებულია და ხელშეკრულება გაწყვეტილია მამისონთან. ჯერჯერობით უცნობია, რა გადაწყვეტილებას მიიღებს ვარკეთილის მეტროს რეაბილიტაციასთან დაკავშირებით თბილისის მერია, თუმცა როგორც ჩვენთვის ცნობილია, გოცირიძის მეტროს დასრულებული პროექტი კომპანია მამისონმა შემსყიდველ კომპანიას, ამ შემთხვევაში თბილისის მერიას, მომდევნო კვირაში უნდა ჩააბაროს. როგორც კომპანიის მეწილე BMG-სთან აცხადებს, ამ ეტაპზე მეტროს სადგურის ექსპლუატაციაში მიღების სამუშაოები მიმდინარეობს.
Matluba is Anuka Johadze, Kormat Maria Shigaketabuli Gans had a bigagwatsdom. Concurrency Sagent of Mulline, the Pizikur Roger Bazem, horrible to Klebabis that switches a Hepkanon is Axulabis Parglep Shirvano in Brismona Temabit, Sraganets Hademiro. Matumetes about Zirita that Sakopat horrible technique is it with Operatia Psecheba. Records BMG's concurrency Sagent, those Helms Ranelma, either Ilequinazem Ganuts Hada, Amet Abse Samsa Hurimira Buliganets Hadabis Ganglu was a Mushops, the Dahlubit Elti Twisvada Shiamsak. Trebuie să ceți auzi și amdec concretul cadetului de băs mire, ban businessis mchidan, adgili condatora mămfare bli suplebe bistar cuvas. Concurenții sage do mămfare bolta uplebe bistar cu ceșe care bcanoni se axfuleba pirveli noiembrie dan daitva. Trei promare de tucoe, dacă te schaga nat schadia, șemosule, schadat cu mămfare bli bismier, sacet ridzirita dat. Echeba rogot fizicul vajrobas, asa online vajrobișem trebuie ar mocni problematur sakit heps, da, ziritadat, ese heba, sa copac horobo, tehnicis, idui operatiivs. Ce în mușau tehla, avnișnul liganet hade, bis da mușau pe baze, contacte va trogorc, ma poare blepta na sebe, bovač reevta, mi smo imarta cari, ar mușau bile avnișnul problema, da, dat genul vadeb și da, dat genul licesit, unevrui avnișnul sakit, scanu hilo. Sakmis kursi amit dasrulebulia TV pirlze traditsiul dros 17 saatsa da 40 tsutse da brundebit BMG TV-s maqurebels ki 15 saatsa da 30 tsutamde vebshidobebi ase rom drovit.